ჩეხა პირველ თამაშს რა თქმა უნდა ძალიან რთული თამაში იყო და ძალიან სასიხარულოა და ასე ვთქვათ სამაყარო 10 კაცმა შეძლო თამაშის მოგება, რაც მაგალითია, რომ ბძოლა და თავდადება თუ ახლავს რა თქმა უნდა სწორი თამაში ყოველთვის გამოიღებს რა შედეგს და რა თქმა უნდა აყურებელმაც იხილა ეს გუნდი ბძოლა და თავდადება სწორი თამაში, რასაც ჩემს ძალიან მონატრებული არის ქართველი მაყურებელი. რა შეიძლება აქ თამაშს ხვალ ჩემს დორმა გართული თამაში იქნება, რა თქმა უნდა პირველი თამაში მოგებული გვაქვს, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს რა, იმიტომ რომ აქ აგველოდება აბსოლუტურად სხვა თამაში, გუნდი მზად არის საბრძოლო და სათამაშო და რა თქმა უნდა დანარჩენი ყველაფერი გამოჩნდება მოედანზე.